Απάντηνε σου, απάντηνε σου. Αμπόρις, μπαγάμε, βά, βά. Ψσσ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 σ
Poďme na chod situácia, rodesat ma stav lebovskom robárka a mohu vidia. Da, tam čao, da vale. Ha da, mogu ti krevuce. Ek be dola ti tavi na to da čametki. Odim na chod raš teba, Andros, mostal nis go nebaš. O da, ad ga ješe ni klaseli, a da, ali če tam čao, da vale. O da, mogu ti krevuce, bra. Ek be dola ti tavi na to da čametki. Thank you.
პოდიუმი, სადაც მონაწილეობას იღებენ ჩვენი სკოლის მასწავლებლები. ეს ადამიანი დილას ხილინით იწყებდა და ხილინითვე ამთავრებდა. ცხოვრების მიზნად მისი დათქვამი ფრაზა მექცა: წარმატებული მხოლოდ ის არის, ვინც მასთან ერთად სხვისი წარმატებისთვისაც იბრძვისო. ეს არამარტო ჩემი, არამედ მისი მთავარი მიზანიც იყო. ეს არაჩვეულებრივი ადამიანები დღეს ჩვენს გვერდით აღარ არიან და ეხ მერთმა მათ ზეციური სასუფეველი დაუმკვიდროს. მე კი მინდა თითოეულ თქვენთაგან სთხოვო, რომ წუთიერი დუმილი პატივი მივაგოთ მათ ხსოვნას. ძალიან დიდი მადლობა. მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენ გაწყვეტილი კლასის მასწავლებელს, ქალბატონ ნონა ქვარაიას. ეს ის ადამიანია, რომელმაც კონკრეტულად მე და რა თქმა უნდა ყველას გვასწავლა ადამიანობა. მისი წყალობით ჩვენ ისე მოვიდით, ისეთი კარგები, ისეთი ლაღები მოვიდით.
მას თქვენი სადამე ხარ რომელმაც ჩვენ გვასწავლა თქვენი ამაგი ნამდვილად გადაუხდელია ორივე კარგი მინდა გისურვო უღრმესი მადლობა ქალბატონონა ჩვენ მუდამ გვახსოვთ და დამიჯერით რომ მუდამ გვემახსოვებით მინდა მომართო ჩვენს ინგლისურის მასწავლებელს ქალბატონ ლალის კარგმა მასწავლებმა იცის როგორ გამოავლინოს სრულად მოსწავლის შესაძლებლობები სწორედ ასეთი მასწავლებელი იყავით რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით We really appreciate your hard work and everything you've done for us all these years. We'll miss you a lot. Thank you. ჩვენ გეოგრაფიის გვასწავლაია, ვინ არის თუ არა ნატო ცხადაია. ნატო მასწავლის ხუმრობით ნახავს სულ გუგოში უფრო მეტი სიყვარულია, ვიდრე ნებისმიერ მოფერებაში. ეს არის ადამიანი, რომელიც ერთწლიანი განშორების შემდეგ ისევ თბილი და ღიმილი არის სახით ხდება. ნატომას მადლობა ამ ყოველთვისთვის. მილენა მას, როგორც თქვენ ამბობთ, მუსიკა ყველა ადამიანის შინაგანი სამყაროს ნაწილია. მადლობა თქვენ, რომ ჩვენი შინაგანი სამყაროს გალამაზებას ცდილობთ. თავიდან ყველა ვინც მოგვის მე და ალბათ იყო და სპილონ და აბეჯა ყურზეო, მაგრამ ალბათ ღერშო გავფასეთ. იმედი გვაქვს თქვენმა შრომამ შედეგი გამოიღო. ასევე მადლობა მინდა გადავუხადო უნიჩერის ხელოვანს, იმ დადებით მოხდისათვის, რომელსაც ყოველი მასთან შეხვედრის დროს გრძნობდით და რომელიც ყველაზე მეტად გჭირდებოდა ამ პერიოდში. მართალია ჩვენ ვან გოგი და პიკასო არ დადგა, მაგრამ რაც მთავარია შუქჩილების განაწილება მაიცხო ვისწავლეთ. კიდევ ერთხელ მადლობა ციციო მას იმისათვის, რომ ყველაზე პოზიტიური და საყვარელი მასწავლებელი იყავით. ერთხელ როდესაც ნიუტონი გამოვიდა სახლიდან, დავისტა რაღაც თორსები კოლკა. და როდესაც მეუბნა ნახა სახლზე დაწერა, რომ სახლში არ ვარ და უკან გაბრუნდა. ეხლა ეს რატო მოუხები? ქალბატონი რუსი გოგოდობიძე 3 წლის განმავლობაში გვეკითხებოდა, ვიყავით თუ არა ჩვენ მისი კლასი, გვასწავლიდა თუ არა წინაწერ და ზოგიერთი ჩვენგანი სახელსაც ვერ იმახსოვრდა. ეს ალბათ იმიტომ, ქალბატონო რუსიკო, რომ ნიუტონი თქვენც უფრო მნიშვნელოვან საკითხებზე ფიქრობდით. როგორც მაგალითად ჩვენი განათლება და ეს ყველაფერი ჩვენს შედეგებზეც აისახა. და აგრეთვე მინდა მას მადლობა უთხრა, რადგან ჩემს პირად წარმატებაში მას დიდი წვლილი მიუძღვის. მადლობა ქალბატონო რუსიკო, რომ არ ზეგოვ. მინდა მადლობა გადავუხადო ქიმიის მასწავლებელს ქალბატონ მედიკო ქობალიას, რომელიც ყოველთვის გამოირჩეოდა ორიგინალურობით. მედიკომას, თქვენ ხართ ის პირველი ადამიანი, რომელმაც სამყარო ატომის თვალით დამანა. შესაბამისად, ატომად ყოფნა მასწავლა, რომ კლასელებთან უფრო ახლოს უნდა ვიყოთ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო და ორიგინალური გაკვეთილებისთვის, რომლებიც ჩვენთვის ჩაგდათ. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს ერთ-ერთ ძალიან საყვარელ მასწავლებელს იზოლდა ალანიას, რომელმაც საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ძალიან დიდი კილოჯოული ენერგია დახარჯა იმისათვის, რათა ჩვენში აემაღლებინა მარგი ქმედების კოეფიციენტი. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაგიხადოთ მთელი კლასის სახელით იმ სიტყვებისა და ჩევებისათვის, რომელიც ჩვენს წინსვლას, წარმატებასა და განათლებას ემსახურებოდა. გმადლობთ. არ შემიძლია მადლობა არ გადავუხადო ადამიანს, რომელიც წლების განმავლობაში ხელმძღვანელობდა ჩვენ სკოლას და რომლის მოვალეობაც ჩემი აზრით ყველაზე საპასუხისმგებლო იყო და არის. რომლის ქუსლების ბაგუნის ხმაზე ყურებს ვქიტავით ხოლმე და სულ განაბულები ველოდებოდით, როდის ჩაივლიდა. ან სულზად ყოფნაში ვიყავით, რომ ფასზე წამომხტარიყავით. განა იმიტომ, რომ ასეთი მკაცრი იყო. უბრალოდ ასეთ მომენტში ვხვდებოდით, რომ გამოგვიჭირა. ნანამას, ეს ჩვენი დირექტორია, რა თქმა უნდა ჩვენი დირექტორია. აში აპლოდისმენტები მას. უღრმესი მადლობა ნანამას იმისთვის, რომ ყოველთვის ცდილობდით, ყველგანა ყველაფერში ჩვენი მოსწავლეები ყოფილიყვნენ ჩართულები. თქვენ ძალიან დიდი ამაგი მიგიძღვი ჩვენში. მუდამ ამაყობდით ჩვენი და იმედი გვაქვს, რომ ასეც გაგრძელდება. ძალიან დიდი მადლობა. მე მერგო პატივი, დიდი მადლობა გადავუხადო ადამიანს, რომელიც წლების განმავლობაში გვესაუბრებოდა დარვინის თეორიაზე, ევოლუციურ ცვლილებებსა და დიდ გეოგრაფიულ აღმოჩენებზე. ალბათ მივხვდით, ვიზეც საუბრობ. დიახ, ეს ქალბატონი ნანა ძიძარია. ნანამას დიდ მადლობას გიხდით იმ ამაგისთვის, რაც თქვენ ჩვენთვის გაძიეთ.
ასევე ადამიანი, რომელიც ყველა გაკვეთილზე გთხოვდა, რომ ჩაგვეცვა შაისწინდები, თუ გვინდოდა შთამომავლობა დაგვეტოვებინა. მადლობა ყველაფერ ამისთვის თქვენ. დაგვიდებით, რომ აუცილებლად ჩავიცვებ შაისწინდებს. სასწაულო წელიწადი. კვირაცში ფუჯიემ გაკვეთილზე და გაკვეთილის მიღმა. თავს არ ზოგავდით ქართული ენისა და ლიტერატურის ისე გეზიარებინეთ, რომ ჩვენგან ღირსეული პიროვნებები აგეზარდათ. თქვენი შემოგსურს დაგვიფასდეს ჩვენი მომავალი ცხოვრებით. გვირდებით ეთერ იმას. ჩვენ ძალ ღონეს არ დავზოგოთ, მე რომ ჩვენ მთიაბა. ამ ადამიანმა მიწოდა დონ კიხოტე სერვანტესის საპატივცემულოდ, შეცდომების კარუზო საპატივცემულოდ. შესაბამისად მე მინდა მოვეკითხო შეგონებების კარუზო ქალბატონი დოდო ლატარია, რომელმაც ნახევარი სიცოცხლე შეაგია ჩემთვის ზიმის შეცნებას თუ რამდენია 13-ის კვადრატი. ქალბატონო დოდო, მე დღესაც არ მახსოვს რამდენია 13-ის კვადრატი, სამაგიეროდ ნამდვილებით ისე ერთი რა უნდა თქვენ და თქვენს მიერ ჩატარებული მათემატიკის გაკვეთილები ნამდვილად მომენატრება მას შემდეგ რაც სკოლას დავტოვებ. ესე იგი, ეხლა შემოვიდა ინფორმაცია, სამწუხაროდ არ ვიცოდი. ქალბატონი მედიკო ქობალი არის იუბილარი! ქალბატონი რუსიკოსი არ იყოს, ასმათი მასწავლებელს დიზრუპტული ბუნება აქვს. იგი ყველაზე მკაცრი და ამავდროულად ყველაზე მოსიყვარულია ჩვენს მასწავლებებს შორის. ასმათი მას თქვენი სიმკაცრე გაკვეთილზე გონებაში ჩაფშიმა, ხოლო თქვენი სიყვარული კი გულში. Огромное вам спасибо за все ваши страдания. И я вас очень люблю. Спасибо. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადოთ ჩემი კლასის დამრიგებელ ქალბატონ ლელა კიტიას, რომელმაც უდიდესი შრომა ჩადო იმაში, რომ თითოეული ჩვენგანი პიროვნება ჩამოყალიბებულიყო. დათოსი არ იყოს დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ ვასწავლეთ ABCD FGH-იოთ, თუმცა გარდა გერმანულისა თქვენ ჩვენ უამრავი ცხოვრებისეული დარიგებები და რჩევები მოგვეწით, რომელიც აუცილებლად გამოგვადგება. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ თქვენთან გადაარებული თითოეული წელი ჩვენთვის დაუვიწყარი გამოცდილება იყო. მადლობა. მინდა მივმართო სწავლის სხვადასხვა ეტაპზე ჩვენი ქიმიის, მათემატიკის, ფიზიკის, სამოქალაქოსა და ტოლერანტობის მასწავლებელს ლუიზა ვასილაიას. გვეამაყებით. დღევანდელი განათლების სისტემა სწორედ ასეთი მრავალმხრივი ადამიანების შირდება. ლუიზა მას ვადლობთ იმ ერთად გატარებული წლებისთვის, რომელიც ასეთი ყოვლის სპონსორი და საინტერესო იყო. ვადლობთ იმ თანაგრძნობისთვის, რომელიც გამოიჩინა ჩვენი გამოცდების წარმატებით დაძლევაში. ფული გრაფიკის შემდეგ თქვენ გაკვეთილზე შემოსვლა თითოეული ჩვენგანისთვის უდიდესი განწყობა იყო. სირბილი პირაზე გადასვლა, არაფერში ვიყავით შეზღუდულები. განუსაზღვრელი თავისუფლება და რაც მთავარია, განწყობა შესაბამისი. პატა და ინდირა მას, რა თქმა უნდა, თქვენს გაკვეთილს გულისხმობ. მადლობა თქვენ ყველაფერ ამისათვის. ესე იგი, მინდა განვაგრძო მასწავლებლით, რომელიც 12 წლის განმავლობაში მეუბნებოდა ესე იგითი არ დაიწყო და ეს რა თქმა უნდა ხუმრობა იყო ქალბატონო მარინა გვასალია, პირველ რიგში დიდებული ადამიანი და თავისი პროფესიის უბადლო ცოდნე. უღრმესი მადლობა ქალბატონო მარინა ყველაფრისთვის, რაც ჩვენთვის გაგიკეთებიათ. უღრმესი მადლობა, ძალიან მიხარხართ და მოგვენატრებით. მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენს ძალიან თბილ მასწავლებელს, ქალბატონ ლალი კიტიას, რომელიც არამხოლოდ ისტორიას, არამედ ადამიანობას, სამართლიანობასა და სიკეთეს ვასწავლიდა, რაც დამეთანხმებით, რომ ყოველი ჩვენგანისთვის მნიშვნელოვანია. კიდევ ერთხელ მადლობა ზიცით მთელი კლასის სახელით და რა თქმა უნდა დიდი პატივისცემით. სოფომას რამდენი წელია გიცნობდა ძალიან შეგუყვარეთ თავი. მართალია ინგლისურის ცოდნით თავს ვერ მოვიწონებთ, მაგრამ ტკბილად მოგვაგონებათ თქვენი ყოველი გაკვეთილი. მადლობა გიხდით იმ სიტყვა და სიყვარულისთვის, რომელსაც ჩვენ თამი გამოხატეთ. ახლა კი მინდა მიმართო ჩვენთვის ყველაზე საყვარელ ადამიანს, მე-12 ა კლასის დამრიგებელს ქალბატონ ფლორა ყოლბაიას, რომელიც ყოველთვის გამოირჩეოდა განსაკუთრებული ყურადღებით. ფლორა მას არასდროს დამავიწყდება თქვენი სიტყვები ოხრებო და უდღეურებო, რომელთაც დღე არ გავიდა და რომ არ მოგემართათ. დარწმუნებული ვარ, ამ სიტყვებში ძალიან ბევრი სიტყვა და სიყვარულია. თქვენ ყოველთვის ფიქრობთ, რომ ჩვენ საუკეთესოები ვიქნებოდით.
და სწორედ ეს გვაძლევს სტიმულს ვიდგეთ დღეს ამ სცენაზე. პირდაპირ რომ გაგიმართლებთ იმედებს. ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის. თქვენ ბავშვებს ძალიან უყვარდა. მინდა ასევე უდიდესი მადლობა გადაუხადო ლია სარიას იმ საინტერესო გაკვეთილებისთვის, რომელიც მან ჩაგვიტარა და მინდა მოვესიყვარულოთ აქედან თითოეულ ჩვენგანს და უთხრათ, რომ ძალიან მოგვენატრება მას შემდეგ, რაც ჩვენ დავტოვებთ სკოლას და ყოველთვის გვემახსოვრებით ქალბატონო ლია, დიდი მადლობა. შვიდი ოქროს მედალოსანი, ხუთი ვერცხლის მედალოსანი და დანარჩენი ბრინჯაოს მედალოსანები. ასევე არ უნდა დაგავიწყდეს სპორტის მიღწევებიც. ჩვენს კლასს ყავს ხობის სამგზის ჩემპიონი ბილიარდში, ლუკა ლეულა. საქართველოსა და საერთაშორისო ტურნირების პრიზიორი და ჩემპიონი ძლევოსნობაში, გრიგო ახალაია. ჩვენი კლასის ყველაზე ტიტულოვანი ევროპის ვიცე და მსოფლიო ჩემპიონი კლაჭიჩი, გოჩა სიჭინავა. დღეს ის ჩვენთან არ იმყოფება, რადგან საქართველოს ევროპის ჩემპიონატზე წარადგენს და ძალიან ხოლმე მხარი დაუჭირავს. დარბაზი და ჩვენ ამას იმიტომ ამბობთ, რომ გვინდა ის პირობები დაუტოვოთ სხვა თავობას, რაც სამწუხაროდ ჩვენ არ ქონია. ახლა კი ბევრს არ მოგაწყენთ, ცეკვა ტანგო. სრუგანგაშია. მასწავლებლების ნომინაციაში ყველაზე საყვარელი მასწავლებელი გამარჯვებულია მედია ქობალია. მასწავლებლის ნომინაციაში წლის ყველაზე გამონათქვამები გამარჯვებულები არიან დოდო ლატარია და ნატო ცხადაია. მოსწავლეების ნომინაციაში ყველაზე კარატისტი გამარჯვებულია იასონ პაპავა. მოსწავლის ნომინაციაში წლის ყველაზე შავები Black is always elegant გამარჯვებულები არიან თამთა ბებურია, გიორგი მიქაუტაძე და ნანა მაშალი. აკი მართალ ტანგო იქნება.
ასეთი. მოდი, როგორც ვიცით, ახალ ზელანდიას აქვს საკუთარი ჰაკა. მოდი ნახოთ იგივე ჰაკა ჩვენი მასწავლებლების შესრულებით. გამარჯობა ბავშვებო! ვინ არ არის დღეს? დავალებები მაჩვენეთ! თავი რატო არ დარჩა? თავი რატო არ დარჩა? ვაი შენს პატრონს, სული შენს გამჩენს! რამდენს ლაპარაკობ, რამდენს ბედავ, წადიდა ხვალ, მოიყვანე დედა! რამდენს ლაპარაკობ, რამდენს ბედავ, წადიდა ხვალ, მოიყვანე დედა! უუ! Please bolos mega vicine I'm going to die I'm going to die I'm going to die I'm going to die ახლა კი ნახოთ არა უბრალოდ ჩვენი სკოლის დირექტორი ნანამა დაბრძანდი და ჩვენი ბოლოზარი დასასრულს მიუახლოვდა. ვერაზოზე რუდადი ამ სიტყვებს. რა თქმა უნდა, ჩვენი ბოლოზარი გზელდება ქართული წეკვების პოპური. What doesn't kill you makes you stronger. Thank you.
მოკლედ და კონკრეტულად ორჩა ჰიმნიჯერია დამთავრდა კიდე წაიც სახში დროს Thank you.